მე-11 ქვეითი ბატალიონი იმყოფება GDRP-ის წინარე მომსაზრდებელ ფაზაზე. აღნიშნული სწავლების მიხედვით, დღეს მე-11 ქვეითი ბატალიონის ჩარლი ასეულმა განახორციელა 20-ული საბრძოლო სრულები. აღნიშნული სწავლების ფარგლებში 20-ულმა შეუტია პირობით მოწინააღმდეგეს და განადგურა იგი. მსგავსი ტიპის სწავლებები ხელშეუწყობს 20-ულის მაღალ დონეზე საბრძოლო მომზადებას და პირადი შემადგენლობის ფიზიკური კონდიციების გაუმჯობესებას. ჩარლი ასეულის მეორე 20-ულის პირადმა შემადგენლობამ განახორციელა შეტევითი ოპერაცია, სადაც მხარს გვიჭერდა საცეცხლო მხარდაჭერის ძლიერი გათვლა. შეტევა, რა თქმა უნდა, დასრულდა პირადი შემადგენლობის უდიდესი მოტივირებით და წარმატებით, რა თქმა უნდა, 20-ულმა დასახულ ამოცანას გაართვა წარმატებით თავი.